ხვალ სასამართლო კიდევ ერთხელ განიხილავს სტერეო პლუსის დაჯარიმების საკითხს. Რამდენად სამართლიანი იყო მარეგულირებელი კომისიის გადაწყვეტილება. Სტერეო პლუსის დამფუძნებელი აღმოჩენილ ახალ გარემოებებზე საუბრობს. Კერძოდ, დოკუმენტაციის მიხედვით კომისიამ ლიცენზიის დარღვევის მოტივაციით ჯერ სტერეო პლუს სხდომის დანიშვნის შესახებ შეატყობინა და მხოლოდ ამის შემდეგ დაიწყო სიხშირული სპექტრის შემოწმება. საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ შეფასა სტერეო პლუს დაგეგმის სხდომასთან დაკავშირებით 5 ივნის 20-სა და 30 წუთზე შეატყობინა. უძღებამ 1 საათით გვიან დაასრულა სიხშირის სპექტრის შემოწმება, რომლის მიხედვითაც სტერეო პლუსი დადგენილი ნორმების დარღვევაში დაადანაშაულა. ჯერ ჩიქოვანმა მოიფიქრა და გადაწყვიტა, რომ მე ვარღვევ და ამის შემდეგ არის ოფიციალურად ტექნიკური დასკვნა გაკეთებული და გაზომები ჩატარებული. კლიენტ პროცესი, რომელიც ვიდეო საშუალებებით არის ჩაწერილი, მიმდინარეობდა მთელ დღეს მანძილზე. შესაბამისად, საათობრივ ცდომილებას ადგილი არ აქვს. სასამართლო პროცესის სტერეო პლუსის დაჯარიმებასთან დაკავშირებით სწორედ ამ დოკუმენტების საფუძველზე გადაიდო. დავით ზილფიმიანის ინფორმაციით, მარეგულირებელმა კომისიამ სასამართლოს სხდომაზე ვერ დაამტკიცა, რომ სამუშაოები დღის განმავლობაში სტარტდებოდა. ის, რაც მათ წარმოადგინეს, მათ შორის გადაღებული კადრები, ვიდეოფირები, რომლითაც აი როგორ ამოწმებენ. იმ კადრებზე ჩანს პირაპირ ჩამავალი მზე კადრი, გაჩიახდნებული ტელეცენტრის ანზა. მარეგულირებელმა კომისიამ სიხშირის სპექტრის სხვადასხვაობაში შეამოწმა და აღმოაჩინა, რომ სტერეო პლუსი დადგენილ 6 მეგაჰერცს არ ჭარბებდა. დავით ზილფიმიანის თქმით, კომისიამ დასხივება არასწორად შეამოწმა. იმისათვის, რომ დაადასტუროთ, რომ ნამდვილად ამას ჩემი მანქანა, ჩემი გადამცემი მანქანა ასხივებს, თქვენ ვალდებული ხართ დაეკითხეთ ნებისმიერ ფიზიკოს, ამას გეტყვით, ვალდებული ხართ მიხვიდეთ და მანქანის გამოსასვლელზევე გაზომოთ. გადამცემი არის გამსხივებელი, მიმღები, აპარატურა და შესაბამისად ის რა სიხშირეებზე რა ინფორმაციას და რა სიმძლავრით გადასცემს, ეს შეიძლება შემოწდეს ნებისმიერი წერტილიდან. რადიო სიხშირული სპექტრის გადაცდენის ტექნიკური პრობლემა სტერეო პლუსმა დაჯარიმების შემდეგ რამდენიმე საათში გასწორა, თუმცა მეცხრეხი ცენტრალური ანძიდან მაინც გათიშეს. სასამართლო ამჯერად დაჯარიმების სამართლიანობას მეორედ ხვალ განიხილავს.